ციების შესახებ, რომელიც ამ დროისთვის დააფიქსირა საიას სადამკვირვებლო მისიამ საქართველოს მასშტაბით. Უნდა აღინიშნოს, რომ ამ დროისთვის საარჩევნო პროცესი ძირითადად მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს, თუმცა დააფიქსირდა რამდენიმე დარღვევა, ასევე მედია საშუალებებით ვრცელდება ინფორმაცია თბილისსა და რეგიონებში სხვადასხვა დარღვევების შესახებ. ჩვენ ამ ინფორმაციას ვამოწმებთ და როგორც კი გვექნება დადასტურებული ინფორმაცია, მოგაწვდით დამატებით. ამ ეტაპზე მოგაწვდით მხოლოდ იმ ინფორმაციას, რომელიც უშუალოდ ჩვენმა დამკვირვებლებმა დააფიქსირეს ან გადავამოწმეთ მედიით გავრცელებული ინფორმაცია და შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ეს ფაქტები ნამდვილად ასე იყო. ამ პერიოდისთვის ძირითადი დარღვევები დაფიქსირებულია წილისყრის პროცედურებთან დაკავშირებით და რამდენიმე სადამკვირვებლო ორგანიზაციის წარმომადგენლების არასათანადო ქცევასთან დაკავშირებით. რამდენიმე დარღვევა საიას დამკვირვებლის ან ზემდგომი საარჩევნო კომისიის მითითების შემდეგ აღმოიფხვრა, თუმცა ჩვენ მაინც დავაფიქსირეთ ამასთან დაკავშირებით ჩვენი შენიშვნები. ზოგადად უბნები გაიხსნა დროულად, ძირითადად და აღჭურვილი იყო შესაბამისი მასალით. რაც შეეხება წილისყრის პროცედურების დარღვევას, გამოვლინდა რამდენიმე შემთხვევა, როგორც თბილისში, ასევე საქართველოს რეგიონებში, როდესაც გადასატანი ყუთის წამღები კომისიის წევრების გამოსავლენად წილისყრაში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა. ეს წარმოადგენს ჩვენი შეფასებით არასათანადო შესრულებას კომისიის წევრის მოვალეობის. ამასთან დაკავშირებით ჩვენ დავწერეთ საჩივრები. მიგვაჩნია, რომ კომისიის წევრები უნდა მონაწილეობდნენ ამგვარ წილისყრებში. ჩვენთვის ასევე ცნობილი გახდა ინფორმაცია, რომ რამდენიმე ოლქში შესაბამისმა თავმჯდომარეებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ის წევრები, რომლებიც უარს აცხადებდნენ წილისყრაში მონაწილეობაზე, არც სხვა ფუნქციების გამოსავლენ წილისყრაში მიიღებდნენ მონაწილეობას და მხოლოდ თავმჯდომარის შესაბამის მითითებებს შეასრულებდნენ დღის განმავლობაში. ჩვენ ასევე მოვიპოვეთ დირექტივა, რომელიც მიცემული იყო საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეებისთვის, რომ ისინი ასე მოქცეულიყვნენ და არ მიეცათ შესაძლებლობა სხვა ფუნქციების შესაძლებლობა წილისყრაში მონაწილეობის მიღების ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებისთვის. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გუშინ ნიკამელიამ გააკეთა განცხადება, რომელიც საუბრობდა სწორედ ამ შესაძლო განვითარებებზე და მან მოუწოდა პარტიის წევრებს, კომისიის წევრებს, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან, უგნებში, რომ არ მიეღოთ მონაწილეობა წილისყრებში. მიგვაჩნია, რომ ეს წარმოადგენს საარჩევნო კოდექსის მერვე მუხლის დარღვევას, სადაც წერია, რომ კომისიის წევრი არ არის მისი დამნიშნველი სუბიექტის წარმომადგენელი. იგი თავის საქმიანობაში არის დამოუკიდებელი და ემორჩილება მხოლოდ საქართველოს კონსტიტუციას, კანონს და შესაბამის კანონქვემდებარე აქტებს. ამ ფაქტმა კიდევ ერთხელ წარმოაჩინა, რომ საქართველოს კანონმდებლობით პრობლემურია ის, თუ როგორ კომპლექტდება საარჩევნო ადმინისტრაციები. ჩვენ ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გვისაუბრია და როდესაც არჩევნები დამთავრდება, ამის შემდეგ აუცილებელია, რომ საკანონმდებლო დონეზე ეს პრობლემა იყოს დარეგულირებული და მსგავსი ტიპის გამოწვევების წინაშე აღარ დადგეს საარჩევნო პროცესი. ასევე უნდა აღნიშნო, რომ ორ უბანზე, ეს არის ნაძალადევის 26 უბანი და დიდუბის 11 უბანი, დაფიქსირდა სადამკვირვებლო ორგანიზაციების წევრების მხრიდან ეთიკის ნორმების დარღვევა და არასათანადო ქცევა, რაც შესაძლოა წარმოადგენდეს კომისიის საქმიანობაში ჩარევას და აკრძალულია მოქმედი კანონმდებლობით. დავასახელებ კონკრეტულად ნაძალადევის 26 უბანზე კონფლიქტების ანალიზისა და მართვის ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენელი, ხოლო დიდუბეში ანალიტიკური საერთაშორისო დემოკრატიული ინსტიტუტის დამკვირვებელი. ეს ადამიანები ცდილობდნენ მითითებები მიეცათ კომისიის წევრებისთვის, ეკონტროლებინათ პროცესი, რაც რა თქმა უნდა წარმოადგენს დამკვირვებლის უფლებამოსილების მიღმა განხორციელებულ ქმედებებს. ჩვენი კანონმდებლობა განსაზღვრავს, რა უფლებები და შესაძლებლობები აქვთ დამკვირვებლებს, თუმცა მითითებების მიცემა და კონტროლი პროცესის არ წარმოადგენს მათ უფლებამოსილებას. ჩვენ გვინდა მოგვუწოდოთ ყველა სადამკვირვებლო ორგანიზაციას, განსაკუთრებით დასახელებულ ორ სადამკვირვებლო ორგანიზაციას, რომ აკონტროლონ თავიანთი დამკვირვებლების ქცევა და უზრუნველყონ, რომ ისინი ეთიკის წესების შესაბამისა და კანონის მოთხოვნების შესაბამისად მოქმედებდნენ. ასევე დაფიქსირდა თბილისში ორი შემთხვევა, როდესაც მედიის წარმომადგენლებმა კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირი ჩაწერა საარჩევნო უბანზე. მინდა შეგახსენოთ, რომ ცესკოს დადგენილების თანახმად ფოტოვიდეო გადაღებას, რომელიც ეხება ინტერვიუ ასეთ პირებთან, ჩაწერილი უნდა იყოს კენჭისყრის შენობის გარეთ. ამიტომ გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ ეს დადგენილება და მისდიოთ დადგენილებით განსაზღვრულ წესებს.
ასევე დაფიქსირდა ზუგდიდში 39 უბანზე დამკვირვებლის არ შეშვების ფაქტი. მოტივად იქნა მოტანილი, რომ სამკერდე ნიშანი იყო შავთეთრი ფორმის, რაც რა თქმა უნდა არ წარმოადგენს არ შეშვების საფუძველს, ასეთია ზოგადად სამკერდე ნიშანი. თუმცა ჩვენ ოლქთან მქონდა კომუნიკაცია და ამის შემდეგ პრობლემა აღმოიფხვრა. დაფიქსირდა რამდენიმე შემთხვევა კომისიის წევრების არაჯეროვანი მოვალეობის არაჯეროვანი შესრულების შესახებ. მაგალითად, კრწანისის მერვე უბანზე გადასატანი ყუთის სია საარჩევნო უბნის გახსნის დროს არ ჰქონდათ. და მხოლოდ 8 საათზე დაიწყეს ყუთის გადასატანი ყუთის სიის შევსება, რაც რა თქმა უნდა დარღვევას წარმოადგენს. დუშეთის 59 უბანზე 7 საათისთვის იმყოფებოდა კომისიის მხოლოდ 7 წევრი, რაც წარმოადგენს მოვალეობის არასათანადო შესრულებას. ზუგდიდის ოლქში საუბნო საარჩევნო კომისიებს დაგვიანებით კენჭისყრის დაწყებამდე მხოლოდ რამდენიმე საათით ადრე მიეწოდათ ბიულეტენები და სპეციალური კონვერტები. მათ განმარტეს, რომ თვითონ ზემდგომი ადმინისტრაციისგან გვიან მიიღეს ეს დოკუმენტაცია. ამ დროისთვის საიას დამკვირვებლებს დაწერილი აქვთ 11 საჩივარი. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე ინფორმაციას, რომელიც მედიის საშუალებით გავრცელდა, ჩვენ ვამოწმებთ ჩვენი დამკვირვებლების და მობილური ჯგუფების მეშვეობით და უახლოეს მომავალში, უახლოეს საათებში გადამოწმებულ ინფორმაციას სხვა დარღვევებთან დაკავშირებით ასევე მოგაცვლით.